გამარჯობათ, ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეგიძლიათ გავასწრაფოთ ინტერნეტი. ამ მეთოდის გამოყენებით თქვენ შეძლებთ რომ ინტერნეტი გავასწრაფოთ იმ დონემდე, რა დონის მხარდაჭერაც აქვს თქვენ ინტერნეტ პროვაიდერს. პირველ რიგში გახსენეთ სტარტი, ჩაწერეთ CMD, command prompt-ი გახსენეთ ადმინისტრატორი, რანას ადმინისტრატორი. შემდეგ უნდა დაუპინგოთ Google-ი, შემდეგნაირად ping www.google.com. შემდეგ წერთ -f, შემდეგ -l და წერთ რიცხვს 14.72. Enter. თუ თქვენ თან მსგავსად ჩამოწერაში გავაგრძელოთ, მაგრამ თუ არა და ფრაგმენტირებულია თქვენთან, ეს რიცხვი 14.72 ნელ დაბლა ჩამოწიოთ, სანამ იგივენაირად არ ჩამოშლის ტექსტი. netsh. შემდეგნაირად int IPv4 შემდეგ set subinterface წყალები ახსნათ, შეიძლება თუ წერთ ethernet შემდეგ MTU უდრის 1500 შემდეგ store equals persistent enter დაწერს OK-ს. ეს კოდი იყო ლოკალური ლანკაბელის ინტერნეტისთვის. თუ გინდა რომ Wi-Fi-ზეც იგივე დავაყენოთ, შემდეგ შეგვიძლია დავწეროთ Wi-Fi-ისთვის. შემდეგ ვაჭერთ Enter-ს, რაც Wi-Fi-ზე იგივეს გააკეთებს. ხოლო თუ გინდა რომ შევმოწმოთ ეს ყველაფერი დაყენდა თუ არა, წერ შემდეგ command-ს. როგორც ხედავთ, აქ მეორე პროფილი დაამატა, რადგან ეს უკვე გავაკეთე ჩემთან და დიდად ჩემთან ინტერესს არ შეცვლის. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში შეხვედრამდე.